Kartuli Osnevis majoritari deputatobis kandidati Thea Tsulukiani Nazaladevis rayonis mosakhleobas shekhta, man adgelobrivebs koalitsiis sinasarchevno programa gaatsno da mat problemebs mousmina. Thea Tsulukianma Kartuli Osnevis prioritetat khelmisatsdomi jandatsva da umshevrobis dazgleva daasakhela. ჩვენ დღეს გავაცანით მორიგ ჯერ ნაძალადევის მოსახლეობას ჩვენი ჯანდაცვის პროგრამა, რომელიც უკვე მოქმედებს საჩხერეში და გვინდა ბიძინა ივანიშვილის მეთაურობით, რომ ეს პროგრამა მთელ საქართველოზე გავრცელდეს, როგორც კი შეიცვლება ხელისუფლება. ჩვენ აგრეთვე მათ აუხსენით, თუ როგორ შეიქმნება სამუშაო ადგილები იმ გამოცდილების წყალობით, რომელიც ბიძინა ივანიშვილს აქვს მთელი თავისი მოღვაწეობის მანძილზე სამუშაო ადგილების შექმნის დარგში. ყველა შევთანხმდით იმაზე, რომ დადგა ნაძალადევის რაიონში ცვლილების დრო, დადგა დრო, რომ 12 წლიანი უშედეგო საქმიანობის შემდეგ ამჟამინდელი მაჟორიტარი აღარ იყოს მომავალ პარლამენტში. ნაციონალური მოძრაობიდან დეპუტატი სამადაშვილი, რომელიც 4 წელს გადააგორეს, შემდგომ მეორე 4 წელს გადააგორეს, თუ არ ვწდები, მეოთხე მოწვევის პარლამენტარია, უკვე ახლაც დეპუტატობის კანდიდატია და ასე დაპირებებით მხოლოდ არჩევნების წინ მოვა, რაღაცა შეგვპირდება და ვარ გაუსაძლის მდგომარეობაში. ახლა მე მოვედი, მინდა გავეცნო ქართული ოცნების პროგრამას, რას გვერდებიან, რა იქნება ჯანმრთელობა, თავისუფალი სასამართლო, ეს დაზღვევა და მაინტერესებს.